დაიწყე. მე ვარ როგავა ვალტერი და მინდა მოგიყვეთ ჩემი არსებული მდგომარეობა. აი ეს რაც საბუთებია აქანი სრულიად ჩემი დამამტკიცებელი საბუთებია, ჩემი სიმართლის დამამტკიცებელი საბუთი. და მოკლედ და კონკრეტულად ვიტყვი სამი ამდენი საბუთები მაქვს სახში. მე სრულიად დამამტკიცებელია ყველაფრის. ეხლა კიდევ მინდა ვთქვა აი ასეთი რამ. ვარ ყოფილი პატიმარი, რომელიც განთავისუფლდი 2013 წლის მაისის თვეში. იმის შემდეგ მოვდივარ და ამ მთავრობის მიერ დაპირებულ და შეპირებას ჯანმრთელობის მიმართებაში, ხო, რაც დამპირდნენ, იმაზე მივდივარ და ვითხოვ ყურადღებას და ზოგი წიხს მირთყავს თანამშრომელი, ზოგი მეუნება თანამშრომელი, მოკვდები თუ არა ბოდიში ამ სიტყვაზე მკიდიაო. რამდენად სამართლიანია ის, რომ მე ინვალიდ ბიჭს ხიდან ხეზე გაჭიმული ჰამაგივით ჰაერში მათრევენ და პარლამენტის არსებული ქუთაისში პარლამენტის არსებული ტერიტორია, სადაც არის ქვით აშენებული პატარა ხიდი, იქ რო გადამათრევენ და მინდორზე მერე რო დამაგდებენ. ხერხემალში წელ გადატეხელ ბიჭს რო გადამაგდებენ. რაც რო გადამავშნენ ქუთაისის ხეზე, აგენ მეყურეთ რა დღეში. მეყურეთ რა დღეში ვარ. აქ კიდევ გამოჭრილი მაქვს. ყველაფერი მოკლედ და კონკრეტულად. აი წი. მე აგერ გამოჭრილი მაქვს ყველაფერი. მოკლედ და კონკრეტულად ვიტყვი იმას, რომ დავით სერგეენკო, ჯანდაცვის მინისტრი, პარლამენტში მე ბოდიში რატო უნდა მიხდეს თავისი ნათქვამის სიტყვიდან, რომელიც ეს იყო მისი ნათქვამის სიტყვა, რომ არ მინდა მე თქვენი ზღაპრებიო. ზღაპრებს უყურებს, მე რო კასტილით დავდივარ, ზღაპრებს უყურებს ამას და ზღაპრად უყურებს ამას და აი საბუთი ჩათვალო ზღაპრად, მაგრამ ეს ხო ბუნებრივია. და ბუნებრივია იმათ დამჩება სამუდამოდ ეგ შრამი. ეს ზღაპარია ყველაფერი, იქ ზღაპარია ყველაფერი, რომ დავით უსუფაშვილმა საქართველოს უწმინდესი უნიტარისი ადამიანი რო აღელვა თავისი კანონის მიღებით და მე კიდო ჩემი სისხლი რომ ეკნა იქ გამოსასხმელი და დასაწერი სიტყველად გაძეხით მეთქი. რატო არ დააფიქსირენ იგი პირველი არხის ჟურნალისტებმა გამოჭრილად რო დადეს ინტერნეტ საიტზე რატო არ დააფიქსირენ, რასაც ვიძახი იმას. ნუ თუ რა არის შეშინებული უნდა იყოთ ყველა, გამოდით და შევხვდით და ყველაფერს მოგიყვებით. მოკლედ და კონკრეტულად გეუბნებით ამას. ყველა ვიცი ვინ სად ბოდიში ამ სიტყვაზე, ვინ და რომელ პავაროტში უკანონოდ გაიარა, ის ყველაფერი ვიცი მე. როგავა ვალტერი ვარ, ერთი უპატრონო ბიჭი. უპატრონო, იმას არ გულისხმობ, რომ დედა არ მყავს, დედა მყავს. ისეთ სამართლიანი დედა მყავს, ჩემს გულობისა ბევრ რამეს იზამს. მაგრამ მე არ უშვებ ჩემზე წინ, მე თვითონ გავარკვე ყველაფერს, დედა ჩემის სინამდვილეს არავის არ შევარჩენ. დავით ნარსია და დიმიტრი ჯიჭონაია გამოუშვან გარეთ და დავით უსუფაშვილის კანონის დამტკიცებას მე გამოვიყენებ დავით ნარსიაზე და ჯიჭონაიაზე გამოვიყენებ მაგანონს და ლაბაზად მოვუთვისებ ყველაფერს ყველას. მე ვარ გამაფუჭენ ადამიანურად, ადამიანის სახელი ვერ წამართვეს, კაცობა ვერ წამართვეს და ამიტომ ორჯერ ხერხემალზე გადამამტვრიეს. ეს კანონიერია ამ სასამართლოს რო ვკითხოთ, აქ ჩვენ ეს სასამართლო რატო მაგალითად ჩემს მიმართებაში თვალს ხუჭავს ქუთაისის მთავარი პროკურატურა, საოლქო პროკურატურა ჩემს მიმართ რატო აკეთებს იგნორირებას ჩემს ძიებაზე. ნუ თუ წელიწადი და 8 თვის განმავლობაში ვინ ვარ მე ისეთი, რომ ჩემი საქმე ვერ გამოიძიე და ადამიანი დასაჯდელი ვერ დასაჯენ. რატო ამუშავებენ ნატო კოხრეიძეს ქუთაისის ხეზე მთავარ ექიმად დღესაც ყველელი ექიმი რომ არის. მე ხო დამირღვია მაგამ უკანონოდ ხომ მომექცა. რატო ამუშავებენ ვახო ქერქაძეს მთავარ ექიმს გლდანის მე-18 დაწესებულებაში, იმიტომ რომ პატიმრები უნდა მოკლან.
მე აგერ მაგენის მოკლული ადამიანი ვარ. მე უფლის ხალობით გადავრჩი, თორე მაგენიდან მეკვტარი ვარ. სამართალდამცავი იმას ქვია, რომ გეტყვის მოკვდები თუ არა მკიდიო და სამართალდამცავი იმას ქვია, ციხის თანამშრომელი იმას ქვია, რომ ახტება ჰაერში და 120 კილოიანი კაცი ხერხემალზე დამახტება. მე დედაჩემმა მოვამლილა ქვეყანა და უფალმა მაჩუკა ჯანმრთელობა და უფლის ხალობით ქონდა ჯანმრთელობა და ამას უფალი არავის არ აპატიებს, ზევიდან იყურება. და მე ჩემსაც ვითხოვ, არავის ლანძღვა არ მიხარია, არავის საქმეში ცხლის ჩაყოფა არ მიხარია, მაგრამ ვინ უჯდენი მხდით? თუ ვინ უჯდენი მხდით, მაშინ კი ბატონო. ვილაპარაკებს, სადაც საჭიროა. წავალ აქედან მე, ოდე იქედან მოგივლით მერე კარგად კლუბს. ვისაც გეკუთვნით, იმას გეუნებით. არაფერი არ მინდა, მე დედას გივწევი ჯანმრთელობა მინდა. ჯანმრთელობა. და დაყენება პირი რატო ქონდა ამოკერილი? პირი იმიტომ ქონდა ამოკერილი მე ჯანდაცვის სამინისტროში. იმის გულობისა რომ დავით სერგეენკომ მითხრა პარლამენტში თქვენი ზღაპლებიო რა შემჭირდებაო და კულტურის მინისტრს რო უთხარი რომ ასე მითხრა დავით სერგეენკომ ეხლა ამ წუთში მეთქიდა რომ დასტურა რა თქმა უნდა პარლამენტის დაცვის თანამშრომელმა ერთმა ადგა და მივიდა ულცებ დავით სერგეენკოსთან კულტურის მინისტრი და ეუბნება ნახე ის ადამიანიო გამოდის ნახევარ საათში და ეხლა ნახავ კულტურის მინისტრმა და მითხრაო ასე დიდი ბოდიშიო ბატონო ვალტერიო ჩემს სტიქიებში ვიყავი თავის სტიქიები ვინც არ უნდა იყოს გადაიხვიოს კისერზე ასე და იალოს გასტულკივით გადაიხვიონ კისერზე თავიანთი ემოციები და თავიანთი იგენი მე რაში მაინტერესებს თავიანთი ემოციები რაც ევალიათ ის გამიგეთონ მე იმაში მომაქციონ ყურადღება იმაში კი არა რომ ინვალიდებს ქუთაისიდან თბილისში მრავალჯერ მაწოციალებენ მაგალითად იმ დღეს 18 ივლისს 2019 წლის 18 ივლისს პარლამენტში რო ვიყავ პრეზიდენტთან შეხვედრის დროს 30-მა თანამშრომელმა მე მიგუდა ადგილზე რატო ლიზგულობისა არაცხობთ რომ იმ პროკურატურას და არაცხობთ მოსამართლეებს ზოგიერთ მოსამართლეებს ყველას არ ვეხები ვისაც ვეხები იციან ძანგარგად და ეს სახელებს და გვარებს ხوار და ასახელებდით მოსამართლეებს დავით ლეპერტი იგნორირებას მიკეთებს რა თქმა უნდა პროკურორია ილია ჯარაღონია რა თქმა უნდა თავარი პროკურორია ქუთაისის საურკო პროკურატურაში ეს ორი პროკურორი იგნორირებას მიკეთებს და თეიმურაზ ლომთათიძემ ჩემი საბუთები წელიწადი და 3 თვე ტუმბოჩკის ქვეშ შეაცურა და არ გამოიძია ეს ხო დანაშაული არის რატო არ მუშავებენ ისეთ პროკურორებს და ისეთ მოსამართლეებს კანონის დარღვევა არ არის ეს დროზე ადრე არ უნდა იყოს კანონის დარღვევა არ არის ის რა თქმა უნდა მაგენის იგნორირებიდან გაკეთებული რაც მე იგნორს მიშვებიან იქედან გამომდინარე დღესაც მუშაობენ ქუთაისის ციხეზე მკვლელი ექიმები რომ მოხდებიან პატიმრები მე რა მოკლა ეს პატიმრები იძახეთ და მე სიმართლე რომ ვთქვათ პროკურატურაში იძახიან იმას რომ ქურდულ ტრადიციებს ასრულებსო მაგრამ უკაცრავად ქურდული მე არ მივაჩნია მარტო ქურდული ადამიანურიც არის გამიგეო და თანამშრომელი ცხოვრებაც არის ადამიანური მაგრამ ყველა იმნაირ ადამიანს გაუმარჯოს ვისაც კაცური გული უძგერს მარცხენა მკერდში ყველა იმნაირ ადამიანს დაოფასებ და ბოდიში ამ სიტყვაზე და ნაბიჯვარ სულ გადაუ მეტი რა გითხრათ ციხეში თუ მუშაობენ ის პირები ვინც ასე ფიზიკურად გაგისორდა დღესდღეობით დაჭერილები არიან მაგ პიროვნებები მაგრამ პატიმრების საერთო ცემაწამებაზე არიან დაჭერილები სადაც მაგალითად მიუსაჯენ მაგ ადამიანებს 7 წელიწადი რა თქმა უნდა დიმიტრი ჯიჭონაია ქუთაისის ციხის უფროსი იმართლებდა 2011 წელს იყო ეს უფროსი ციხის უფროსი და იმართლებდა სააპელაციო სასამართლოში თავს გასაჩივრებული ქონდა სააპელაციო სასამართლოში მისი ოჯახის წევრები დამადგენენ მე თავზე და შემთხვევით დავით
დიმიტრი ჯიჭონაიას განაჩენს მკითხულობ. თვითონ დავით ლეპერტმა მომცა პროკურორმა განაჩენი. და ვკითხულობ ამას და მოვიდა ოჯახის წევრი ვიღაცა გვერდით დამიჯდა მისიან. და რონა ხა დიმიტრი ჯიჭონაიას საქმეს ვკითხულობ, ხო? მოვიდა და დაკითხვები დამიწყო. მელე გაიგო მისმა ძმამ, ვიღაცა ბექამ, არ ვიცი მე, ყოფილა თბილისში აქანე პოლიციელი. და მეუბნება, ბიჭო, შენ იცი ახლა როჟაზე და გამომეტყველებაზეო, ხარო დასაჭერიო. და მე ვთხარი ასე გაუწოდე ხელი, ბატონო თუ დასაჭერი ვარ დამიჭირე. ეხლა არაო ამ კასტილას, მოდი ამ კასტილას შეხედავთ, მე თუ კანონს ვარღვევ, დამიჭირეთ. თუ არა და მაშინ ჩემი კანონიერი ჯანმრთელობა და რაც მე მქონდა ჯანმრთელობა, ისეთი ჯანმრთელობა დამიბრუნეთ. ვისაც გეხებათ, ვისაც გევალებათ, ძალიან კარგად იცით ეს. მე ასე ვიტყვი, მეც არაფერს არ ვიტყვი, დედას გევიცები, ერთი საფიცარი მყავს დედა, მამა გარდაცვლილი მყავს. მის სულს ვენაცვალე იქ სადაც არის. მის სულს რო დავიფიცებ და მამა ჩემის სულს რო დავიფიცებ, მე იმასა, იმ სიტყვას 100 წელი არ გავტეხავ. არ დავინდო, დედას გევიცები გადაული კატოკივით გამოუშვან გარეთ და მე ნახოთ დავით ენარცია და ჯიჭონაია და მე იზახონ მოსამართლე და პროკურორებმა რამ გაამწარა ვალტერი რო გავაო. რამ გააბოროტა. ჯანდაცვის მინისტრს რას მე მეყვანებენ იმ ზომაზე, კაცის მკვლელი არასოდეს არ ყოფილო და ადამიანის დაჩაგვრა არასოდეს არ მყარებია. ჯანდაცვის მინისტრს რას თხოვთ? ჯანდაცვის მინისტრს თხოვ იმას, რომ ვაკეთებს იგნორირებას და ჩემი საბუთები ტუნბუჩქის ქვეშ რო უდია, გამოიტანოს, კარგად ჩაიხედოსო და ხათუნა ჩაჩავას რომ მიგზავნის. ხათუნა ჩაჩავას ხელით რომ მიგზავნის, მრავალ საბუთებს რომ დოკუმენტებს არ ახლია. ერთი მოვიდნენ ჩემთან სახლში და დამაგვირდნენ მე როგორ ვცხოვრობ. რა მაქვს, რა შესაძლებლობა მაქვს. ელემენტარული ერთ ეკენთან მისვლაზე გასაუბრებაზე მიჯდება 25 ლარი. სააკაშვილი გჯობდა თქვენ. დავით სერგეენკო, სააკაშვილის ხელისუფლება გჯობდა თქვენ იმ პერიოდში. ამ სოციალურ სფეროში. ისე კი დაარღვია სააკაშვილმა კანონი, კაცო, ადამიანები ბევრი დააპატიმრა უკანონოდ და ბევრი გადატეხა ხერხემალში. მაგის სულ სხვა. მე ყველაფერს თხოვ იმას ჯანდაცვის სამინისტროს, რაც ევალება ჩემ დამიმართებაში, რაც არ ევალება. მე იმის გლობისა შუშას და პირს არ ამოვიკერავ ჯანდაცვის სამინისტროში და ჯანდაცვის სამინისტროში მე რო პირი რო ამოვიკერე და თუ ამოვიკერავ კიდევ ეს ყველაფერი იქნება მისი სირცხვილი. დავით სერგეენკოს სირცხვილი იქნება და იმ ადამიანის სირცხვილი, ვინც მართავს ამ ხელისუფლებას და ამ საქართველოს დღევანდელ ცხოვრებაში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.